მთავრობა ბიზნესს პირადი მოსაზრებით ყოფს და ვინც არ მოსწონს, ებრძვის, მიიჩნევს პარლამენტის ვიცესპიკერის მურმან დუმბაძის ძმა. ძმები დუმბაძეები ქართული ოცნების აქტივისტები და თან აჭარაში ერთ-ერთი მსხვილი ბიზნესმენები არიან, მათგან ნუგზარს ამიერკავკასიაში პირველი დახურული სათევზე მეურნეობა აქვს, რომელიც ბათუმში ორი წლის წინ გაიხსნა და 1.5 მილიონი დოლარი დაუჯდა. იქ კალმახი და ზუთხი გამოჰყავს და ხიზილალას წარმოება სურდა მას იმედით, რომ ფართოდ რეკლამირებულ სამთავრობო მხარდაჭერას იაფის ესხის სახით მიიღებდა. ამ იმედს ალბათ საფუძველიც ჰქონდა, რადგან ძმები ცნობილია მნიშვნელოვანი სიმპატიით სარგებლობდნენ როგორც აჭარის, ისე ცენტრალურ ხელისუფლებაში. თუმცა წელს ვიცესპიკერ დუმბაძეს ვიცეპრემიერი კალაძე დაუპირისპირდა, ისიც კოალიციიდან გარიცხეს. ნუგზარ დუმბაძე სწორედ ამას მიიჩნევს ერთ მიზეზად, რის გამოც მას სესხზე უარი განუცხადეს. მეორე მიზეზად კი მას ეჭვი მოჰყავს, რომ მის კონკურენცსა და მთავრობას შორის კორუფციული გარიგებაა. ასეთი სისტემა ამიერკავკასიაში არ არის, არც თურქეთში. ეს არის მხოლოდ საქართველოში. ამ სტანდარტ აქ ორჯერ სწრაფად იზრდება თევზი, რადგან პირობები, სათათბურე პირობები აქვს რა, ზუსტად კლიმატი გარემო არ მოქმედებს, ზემოქმედება. ნუგზარ დუმბაძე, რომელიც ამ უმსხვილესი საწარმოს დამფუძნებელია, აცხადებს, რომ ბიზნესის გაფართოებას და ხიზილალის წარმოებას გეგმავს, რასაც დამატებით 2 მილიონი დოლარი სჭირდება. ამისთვის ბანკებიდან სესხის აღებას ცდილობს, თუმცა უშედეგოდ. ბანკების გარდა სესხს ვერ იღებს მთავრობის მიერ მხარდაჭერილი ვერც ერთი პროექტიდან. ბიზნესმენი ვარაუდობს, რომ ხელს მთავრობა უშლის, რადგან მისი ძმა მურვან დუმბაძე ხელისუფლებას გაემიჩნა. 600-700 დოლარის პროდუქცია დევს. ის ასეთრინა, რათა ჩოხული დაახლოებით არის 15000 ცალი და ეს არის 800000 ლარი. კალმახს რასაც ხედავ, აქ არის დაახლოებით 10 ტონა. 10 ტონა იყიდება 9 ლარში. ეს არის 90 არის შემოსავალი. და მეუბნებიან სტარტაპია, შემოსავალი არ აქვს ფირმასი და. მე არ მინდა დავიჯერო რომ ეს პოლიტიკურია, მაგრამ ჩანს რომ გარკვეული ან ვიღაცას ასეთი ინტერესი აქვს და არ უნდა რომ ეს გამიტანო. იაფი აგროკრედიტის პროგრამის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ გადაწყვეტილებას ბანკები იღებენ და პროცესში მთავრობა არ ერევა. ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ ვინ არ დაფინანსდა, ამას ბანკი ჩვენ არ გვაყენებს საქმის ხურში და სიმართლე გითხრათ, ჩვენც არ ვითხოვთ ამ ინფორმაციას ბანკებისგან. ხოლო რაც შეეხება კონკრეტულად საკალმახე მეურნეობის დაფინანსებას, აწარმოე საქართველოსი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში საკალმახე მეურნეობის დაფინანსება არ არის მიზნობრიობათა ჩამონათვალში. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც მხარდაჭერასაც დუმბაძე მთავრობისგან ითხოვს, უკონტროლო იმპორტირებული თევზია, რომელიც არ მოწმდება და ეს შეუმოწმებელი პროდუქტი ბაზრებში ქართული კალმახის სახელით იყიდება. პრობლემის მოგვარების მიზნით სურსათის ეროვნულ სააგენტოს არაერთხელ მიმართა. პასუხი არ გაინტერესებს რა მომიო. გვითხარითო, შენ ნახე ვინ არისო, ჩვენ ვარ აგვაქვს სახელი, გვარი ისინი ნახე შენო და მაშინ მივალთა დავაჯარიმებ თუ და. მე ვთქარი რა, ჩემი მისვლა მე დავიწყო, თქვენი ფუნქციის შესრულება ვთქარი. ეთქობა არ უნდა. მართალია თუ არა, პარლამენტის ვიცესპიკერის ძმის ეჭვები ძნელი სარტყმელია. ერთი რამ ფაქტია, ბიზნესი დაფინანსებას ვერ იღებს და შესაბამისად ქვეყანაში პირველი ხიზილალის საწარმოც დღიშუქს კარგახანს ვერ იხილავს.